ახლა უნდა მიულოცოთ დაბადების დღე, ბატონ რამინ მიქაბერიძეს, რომელსაც დღეს 77 წელი შეუსრულდება და ვისაც უყვარს ქართული ფოლკლორი, მისთვის ძვირფასია ეს სახელი და გვარი, რომელიც მთელი თავისი შეგნებული ცხოვრება ემსახურება ქართულ ფოლკლორს. არ დარჩენილა, მე მგონი, მნიშვნელოვანი სივრცე მსოფლიოში დაწყებული მეტროპოლიტენ ოპერატი თუ ალბერტ ჰოლი თუ ოლიმპია თუ რომელი ერთი დარბაზი შეგვიძლია ჩამოთვალოთ მსოფლიოს 80 ქვეყანაში, სადაც ის ჩადიოდა და საკუთარ კოლეგებთან ერთად ქართულ სიმღერას ასრულებდა და პოპულარიზაციას უწევდა მას. დაწყებული ჯერ ანზორ კავსაძის გუნდთან, შემდეგ ანზორ ერქომაიშვილთან ერთად ერისიონშიც მოღვაწეობდა, ანსამბლი რუსთავი ვიგულისხმე, შემდეგ ერისიონშიც მოღვაწეობდა, მისი ძალიან დიდი დამსახურება მომავალი თაობის აღზრდა და სწორედ ანზორ ერქომაიშვილთან ერთად მან დაარსა და ემსახურა ანსამბლ მართვეს, რომელმაც პოპულარიზაცია დაიწყო ახალგაზრდა თაობაში ქართული ფოლკლორისა. და ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ის არის, რომ ადამიანი აი მთელ თავის ცხოვრებას უძღვნის იმ სფეროს, რასაც ემსახურება, და ეს კი არ არის პროფესია, რომელსაც ხანდახან ასული ჯიში გააგრძელებს და მისი შვილები, შვილიშვილები, სულ ყველა ხუთი შვილიშვილი მღერის, ისე კი არა სუფრასთან, მაია და მისი შვილი, მაია და ორი და ორი შვილი და ხუთი შვილიშვილი, რომლებიც გამოდიან სხვადასხვა კონცერტებზე, ანსამბლებში ყველგან და მღერიან, და ეს არის უკვე იმ ტრადიციული გვარების გაგრძელება, რომელიც ამდენი იყო ჩვენს ქვეყანაში და იმედი მაქვს სულ იქნებიან, რადგან სულ ისმოდეს ქართული პროფესიულად შესრულებული ფოლკლორული სიმღერა. პროფესიულად არ უხდება ფოლკლორს, მაგრამ ისე როგორც ეს ქართულ სიმღერას. შენ როგიყვარს ნიკოლოს მაღალთამაზაზე? კი ბატონო, ბატონო რამინ, გისურვებთ ჯანმრთელობას, ეხლა ეს გჭირდებათ, იმიტომ რომ მალე ისევ ყოჩაღათ უნდა იყოთ და მაგრათ უნდა. გილოცავთ. აუცილებლად რა თქმა უნდა გიერთდებით ამ მილოცვებში.